მოგესალმებით მეგობრებო. ეს აფხაზეთი არის, გალის ერთ-ერთ რაიონში ვნადირობთ ჩვენ. ჩვენი ბონია. ნა ბონი მოდი. ახალი არის, 22 არის დღეს. ხო, დღეს გახდა ზუსტად 8 თვის ბონია და დღის კათამი ვასწავლე. აგერ ორი კვირა არის მე რაც აქა ვარ. მანამდე არ ქონდა ნანახი, მწყერზე ერთი ორჯერ ვატარე, მაგრამ მაშინ პატარა იყო ბონია. მაშინ 5 თვის იყო, 6 თვის, ხო, მე მგონი დაახლოებით მასე. და როგორც კი მოვიყვანე აქ, ეს კათამით დავაინტერესე. დღეს ნაბულიც კი გაუკეთა. ზოგადად ნაბულს არ აკეთებს, ჯერ არ იცის პატარა, მე ბინაში მყავდა ეს ბინაში ვზდიდი. და ესეთ ეკალბარდში ვნადირობთ აქ. აქ სულ ესეთი ეკალბარდები არის. გაუვალი ტყეები, გაუვალი ხშირი ტყეები. ახლა დავიძვრები მე და ნელ-ნელა განახებთ. აი ხედავთ როგორი ბარდები არის. ქათამი ახლა რასაც აქ ვნადირობ, რაც მეოთხე მოვინადირე, მეოთხე ქათამი. ვესროლე რამდენიმეს, მაგრამ ვერ ავიყვანე. ბონი, აქეთ მოდი. ბონი, მოდი აქეთ. ხო, მაგრამ ბევრი არ არის. ანუ მე რაც ახლა სტატისტიკას ვაწარმოებ, ფაქტობრივად ყველა კუთხე კუნჭული, ასე ვთქვათ, დავიარე და სულ სადღაც 6-7 ქათამი არის აქ, მეტი არ არის. იმიტომ რომ ბიჭები იყვნენ მთაში სანადიროდ და თქვეს რომ დაახლოებით 5-6 ქათამი იქ აუფრინდათ და ეს იმას ნიშნავს, რომ თბილა და ჯერ მთიდან წამოსული არ არის. ანუ ერთი ამინდის გაფუჭება უნდა და ეს ტყე გაივსება ქათმით რა. რაც მთაში არის ეს ქათამი, ბარში ჩამოვა და მე მახსოვს აქ ჩვენ რამდენად კარგად ნადირობდით ქათამს ხოლმე რა. ძაღლი არ მყავდა, მაგრამ ფეხით ნადირობდით, იმდენად კარგად იყო. დღეს 22 ნოემბერია 2025 წელი. და მე და ბონია ვნადირობთ ქათამზე. აბა დროებით.